ესე იგი, გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას. დღევანდელი თემა არის ისევ softblock-ი და დღეს წარმოგიდგენთ ისეთ პროგრამას, რომელი პროგრამის საშუალებით ჩვენ გადმოვიწერთ YouTube-დან ვიდეოებს. ნუ ვიდეოს გადმოწერა ალბათ ვიცით ყველამ, ნუ უბრალოდ ამ პროგრამას აქვს ისეთი პლუსი, ვინც იმისთვის იქნება კარგი ეს პროგრამა, ვინც სიტყვაზე იპარავს სხვადასხვა არხებიდან ვიდეოებს. ის პლუსი აქვს პროგრამას, რომ შეუძლია ესე იგი გადმოიწეროს მთლიანი მთელი არხის ვიდეოები, ან პლეილისტები, კატეგორიები და ასე შემდეგ. ეხლა კი, ნუ ამ პროგრამის ლინკი იქნება, ეს პროგრამა არის უფასო და ამიტომ ამ პროგრამის ლინკი იქნება აუცილებლად ქვემოთ აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და დააყენოთ. აი გადავდივართ შემდეგ ლინკით აი ამ საიტზე. ვიწერთ აი ამას, ნუ ვირჩევთ აქ ენა, რომელი ენაც გვინდა ჩვენ, მე რუსული მინდა და ამიტომ დავაყენებ რუსულს. აი გადმოვიწერ ეხლა ამ პროგრამას, დაველოდოთ. გავხსნათ პაპკა. აი აგერ არის ეს პროგრამა, მოდი ეხლა დავაყენებ აი ამ პროგრამას, დავაყენოთ რუსული ენა. შემდეგ ვაჭერთ далее-ს, კიდევ далее-ს, ნუ უთითებთ რაც მინდა რომ შეინახოს. ეს პროგრამა არ მინდა, ამიტომ აქ ეს არ იყოს მონიშნული, შემდეგ ვაჭერთ აი ესე. და შემდეგ განახებთ როგორ უნდა გადმოვიწეროთ და როგორ უნდა ვიხმაროთ ეს პროგრამა. აი დაყენდა პროგრამა როგორც უყურებთ, როცა დაყენდება გაიხსნება აი ესე ასეთი ფარდა, შემდეგ შევდივართ აუცილებლად ნასტროიკებში, ოფციებში, აქ ნუ პრემიუმ აქტივაცია ჩვენ არ გვინდა, აქ უთითებთ ხარისხი რა ხარისხის მინდა რომ გადმოიწეროს, უთითებთ ანუ Full HD, მე როგორც მინდა, იმიტომ რომ მე მინდა Full HD რომ იყოს, თქვენ რომელი ხარისხის მინდა ნუ უთითებთ იმას. ავტოზაგრუზკას და включить загрузку видеопотоков, ნუ ამას ჩართოთ. ნუ ეს აი ესე ჩავთოთ, ანა გაიღოს ჯერ გამორთული რამე მერე ჩართოთ. აქ უთითებთ ესე იგი სად შეინახოს ეს ვიდეოები, პაპკა, ნუ იყოს ეხლა დავტოვებთ როგორც არის, დავით ვიდეოს, ასე ვთქვათ. შემდეგ იმია ფაილ ნაзвание როლიკა, ნუ ეს სახელი როგორც აქვს სახელი YouTube-ზე, ისეთ სახელი იქნება, თუ არა და შეიცვლით, უფრო თქვენ უნდა აწერთ სახელს და ასე შემდეგ. ნუ ეს იყო მთავარი. აქ დაყენებები, აქ უნდა მივუთოთ სრაზუ კარგი ხარისხი, ნუ Full HD არის საკმარისი. შემდეგ აი აქაც შეგვიძლია ასე რომ გავაკეთოთ. ნუ კარგი, ეს უკვე Full HD რომ გადავიწეროთ არის პრემიუმ იმაში, ესე იგი უნდა ვიყიდოთ. პროგრამა არის ფასიანი, ამით არის შეზღუდვა უფასოში, რომ HD-ს ვიწერთ, Full HD-ს ვერ ვიწერთ, ნუ მაგრამ HD-ს კარგი ხარისხი არის, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ განახებთ ეხლა როგორ უნდა გადმოვიწეროთ. აი მაგალითად ჩემი არხი, შევდივართ აი აქ ვიდეოში, იმ არხზე, რომელ არხზედანაც მინდათ გადმოწერა ვიდეოების, აი ვნიშნავთ ამ ლინკს, ვაკოპირებთ ასე ზედა ლინკს და აი ვსვამთ აქ ლინკს. აი ნახეთ ეხლა ამოვაქმნეს ჩემ ვიდეოებს ყველას. დაველოდოთ, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ვიდეო, როგორც იცით და ტვირთავს. აი 202 ვიდეო არის. ესე იგი ჩემი ვიდეო მთლიანად. აი აქ ვაჭერთ გადმოწერას და იწერს ყველა ვიდეოებს. პლუს ამას უნდა შევდივართ პლეილისტებში, თუ რომელიმე პლეილისტებიდან უნდა გადმოწეროთ, მაგალითად აი არხის პრომო, აქ არ მაქვს ერთი ვიდეო და განახებთ ეხლა დავაჭერთ და გადმოწერას. აი ვაკოპირებთ ასე ლინკს, პლეილისტის ლინკს, რომელი პლეილისტის გადმოწერა გვინდა რომელი არხიდანაც. აი ესე უკვე აქ არის ერთი ვიდეო, ვაჭერთ აი გადმოწერას, არ გვინდა პრემიუმი, ვაჭერთ პროდოლჟით. აი დავაჭეროთ პრემიუმს ითხოვს. ნუ ერთი წლით ღირს 9 დოლარი, ნუ ესე იგი აქ ითხოვს პრემიუმს, კარგი ითხოვს, ნუ ეს ფუნქციები აქვს ვიცით. გადავდივართ ესე იგი და ვეძებთ დევს ასეთი ეს პროგრამები გატეხილი, ბევრ სხვადასხვა ესე იგი საიტებზე, ტორენტებზე არის უკვე ლიცენზირებული, კარგი ლიცენზიით და შეგიძლიათ მოძებნოთ, დაგუგლოთ და გადმოიწეროთ ესე იგი უკვე პრემიუმ აკაუნტი რომ გქონდეთ, ასე რომ ვთქვათ. და ნუ ამით ალბათ ნუ გაგარკვიეთ ფუნქციებით, როგორ გადმოვიწეროთ, ესე იგი ვიდეოები ერთად ბევრი, ადრე ეს ფუნქციაც იყო ჩართული, ეხლა გამოვურთიეთ, არ ვიცოდი, ნუ არა უშავს, თუ რომ გადმოვიწერთ უკვე ისეთ ვერსიას სხვა torrent საიტებიდან, რომელიც არის ესე გატეხილი და ესე იგი ლიცენზია არის შეყვანილი და აქ ფუნქციები ყველა ჩართული. ნუ ალბათ გაიგეთ, უკვე თქვენ თვითონ დაძებნით ამ პროგრამას და გადმოიწერთ, ვისაც გჭირდებათ და გამოგადგებათ და მოძებნით ისეთ ვერსიას, რომელიც იქნება უკვე ლიცენზირებული.. თუ მეგეწონათ ვიდეო, ამით დავამთავრებ. ესე იგი დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. თუ რამე გაინტერესებთ, აწერეთ კომენტარებში და გიპასუხებთ. ეხლა კი ამით გემშვიდობებით, დროებით მომავალ შეხვედრამდე.